მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით წალკის წყალსაცავიდან. გუშინ საღამოს კარგად ვითევზავეთ ფიდერით, წინა ვიდეოს ნახავდით. თუ არ გინახავთ, აუცილებლად ამოვა ბმული და შეგიძლიათ გადახვიდეთ, იხილოთ რა კარგი თევზაობა გამოგვივიდა ფიდერით კარჩხანაზე. და დღევანდელ დილას გვინდა რომ ვითევზაოთ სპინინგით. რა თქმა უნდა, ხელოვნური სატყორების გამოყენებით. თუმცა ამ შემთხვევაში არ გვექნება სილიკონის სატყუარები. დილიდან მინდა დავიწყო მყარი სატყუარებით, ნუ კონკრეტულად ყანყალებით. ეხლა გაჩვენებ რა ვერსიებს გამოვიყენებთ. მოკლედ, ჩვენ გვაქვს აქ ესეთი მოდელები. ეს არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ბრენდის ჩინური კოპია, რომელსაც საკმაოდ კარგი ვიზუალი აქვს. ნუ ეკრანზე ამოვა კონკრეტულად რომელი ვერსია არის და დავიწყოთ, დავტესტოთ, ნახოთ. საინტერესო უნდა გამოვიდეს წესით აი ამ ყანყალებით თევზაობა, იმიტომ რომ ყოველთვის ინტერესი მაქვს ხოლმე ორიგინალის კოპია რამდენად მუშა ვერსია არის, რამდენად კარგად იჭერს თევზს და ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ აუცილებლად დავტესტოთ. კაპრიზნი თევზი არის ქორჭილა, რაღაცა მოსწონს, რაღაცა არ მოსწონს და ნუ გამოცნობა არის ხოლმე საჭირო. ნუ აი ესე გამოიყურება. ისეთი ყანყალა არის, ოქროსფერი შეფერილობა, წითელი შავში და უკანაც ოქროსფერია. რაც შეეხება აღჭურვილობას, ნუ გამოვიყენებ აზურას ბრენდის Fortner Neos, ძალიან კაი ჯოხი არის, დაახლოებით 3 წელია მაქვს და მშვენივრად ვიყენებ. 2500-იან დაივას ლეგალის, წნული DZ05 მაქვს, ცოტა ისეთი მსხვილი წნული, რომ კარგი ზომის ქორჭილები მაქვს მიზანში და იმედია რომ დავიჭერთ და ფლუოროკარბონი 0.2 მილიმეტრი სიგრძეში სადღაც 50 სანტიმეტრი. დავიწყოთ, გადავაგდოთ და ვნახოთ რა იქნება. ო, კარგი არის. არის. აუ, რა კარგია. ვაუ, ბრავო, ბრავო. კარგი ზომა. ბიჭო, ბრავო, რა ზომაა? ვაუ, მაგარი ზომა. ძალიან მაგარი ზომა. ბრავო. ო. დაჟე ფრიქციონი უნდა გაუხსნათ. მაგარი ზომის ქორჭილა. აი ზომა. შეუძლია გაიქცეს. კარგი, კარგი ქორჭილი აქვს, კარგი. კარგი. რა იქნებოდა ტურნირზე რო ესჯერა ყოფილი? აი ესეთი ქორჭილა. მშვენიერი ზომა, ხო? ყანყალა ხარბადა აქვს აღებული. მშვენიერი, კარგად მუშაობს მოკლედ. ბიუჯეტური მუშა სატყუარა. თავარი ეგ არის რომ მუშაობს. არის, კიდევ არის თევზი. ოუ, გაგიჟდა ამ ყანყალაზე ბიჭო. ოუ, ვაუ, ვაუ, ესეც კაი ზომა ჩანს. ბრავო, ბრავო. ოპო, გაგიჟდა. გაგიჟდა. ნამდვილად. მოზვერია. მოზვერი ქორჭილა. აი ესეთი კიდე ერთი კარგი ზომა. მშვენივრად ვერთობით დილით, მშვენივრად. მეგობრებო, შევცვალოთ ახლა სატყუარა. გადავიდეთ შედარებით მომცრო ზომის, აი საკალმახე, საქაშაპე ესეთ ყანყალებზე, რომელიც ნუ ძალიან მაინტერესებს როგორ იმუშავებს. მაგალითად, ნუ ამ პრინციპში მოდი, აი ეს ფერი დავაყენოთ. აი ესეთი ფერი დავაყენოთ. აი ესეთი ვიზუალით არის. კალმახს ძალიან უყვარს ეს მოდელი და ნახოთ აბა ქორჭილას როგორ მოაწონებს თავს. აი მეც ესეთ რაღაც ვიყენებ. აბა გავუშვათ. აბა ნახოთ რა იქნება ამ ყანყალაზე. როგორ პრივლი ოხ, კაი დარტყმა იყო. კაი დარტყმა. ოპა! ოპა! ოი! ოი, გიომიშველე. ბრავო, ცოტა ფრიქციონი გაუხსნათ. ზვიგენი დავიჭირე. ოი, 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 ოი. რა ზომა ხარ? ბრავო. სად გაქვს ჩოგანგბაჭი, ბიჭო, ადამიანი არა ხარ? კარგია. კარგია. თან რა წიბზე აქ მოდებული? ერთი მოჭირებს, ჩემი ბიჭი ხაშლი. ურა, კარგი ბომბორჩიკია. ბომბორჩიკი. აი, ესეთი ქორჭილივოსი. ბრავო, ბრავო. მეგობრებო, აი ესეთ ფერზე გადავედი, აი ესეთი მწვანე შეფერილობები აქვს, ნუ წითელიც. ვნახოთ. არის, ო, აი ეს რაღაცა. ოი, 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 ოი. ბომბორა. ოი, ოი, ოი. ურა, კაი ზომა. კარგი ზომა. გვერდულად უნდა გამოვიღო. გადმოიღე ჩოგამბადი, რა კაცი ხარ, ძმა, გაგვექცევა თევზი. გაგვექცევა ბიჭო. მოდი აქა. ჩემები მარჯვნივ რატო გარბიან, ბიჭო? კარგი. კარგია ნამდვილად, ესეთი ქორჭილივოსი. ეხა ამას ფოტო როგორ არ უნდა გადაუღო? უნდა გადაუღო. აჰა. ოი, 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 ოი. ოი, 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 ოი. რა კარგი ზომა ხარ. მოდი, მოდი, მოდი. ოი. უფ, უფ. უფ. მოზვერინიოა. კარგია. მოდი აქ. აი ესეთი კარგი ქორჭილა დავიჭირეთ შვენიერი ზომის. არის? არის დარტყმა. ო ბომბორა. კარგი ხარ. ოი, ოი, ოი. ოი, ოი, ოი. მოდი აქ. მოდი აქა. ურა, ბომბორა. აი, ესეთი ქორჭილივოსი. კარგია. მეგობრებო, სიბახლე რო გითხრათ, დიდად უკვე აღარ ვიცი რომელი დავაყენო. მოდი აბა, აი ესეთი ფერი დავაყენოთ რა. ეს არის ერთ-ერთი ბრავო. ერთ-ერთი ბრენდი არის პალის ანალოგი არის, ზუსტი კოპია არის. და აბა ვნახოთ ამ ვერსიაზე თუ დავიჭერთ ქორჭილას. საიდან კი რასა? არის. ბრავო. ბრავო. ესეთი შედეგი იმიტომ რომ ყანყალები არ მქონია. არც მე. ბრავო. აუ. ბრავო. არ უნდა ჯორჯიკ. აი ეს ჯორჯიკი არის. კარგი. კარგი ზომის ქორჭილა ხარ შენ. აუ, რა დარტყმა იყო? არის. უֆ. ოი, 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 ბომბორ. უი, აუ, ეს მე მგონი ყველაზე დიდია რაც დღეს დავიჭირე. ბრავო. აუ, ეჩხუბება. ძალიან მეჩხუბება. ძალიან მეჩხუბება. კი. ეხა ჩვენ ჩოგამბადე გვინდა. ნამდვილად გინდა ჩოგამბატი. იმიტომ რომ მაგარი ზომა. კი, ბრავო. ბრავო. მოდი. მოდი. ოპა. აი. იქ ამბავია. სასწაული ზომის ქორჭილა. ბრავო. ელა. არის ეგრევე. ცოტა ჩავკეტოთ. კარგია. რა სიბძვის ბიჭო. ეს ფორმა ძალიან მოეწონა რა. რა სიბძვის? აი შესკენა ცოტა. უფ. უი. ესეც კარგი ზომაა. გაიქრია. შოგო. მოდი აქა. უფ. თან არ დაგავიწყდეთ, რომ ბარბლესნებს ყავების ვთქვი. სამივე ბარბლესნებს ყავით გამოვიყვანე დიდი ზომები. ეტყობა კალმახზე გადავაწყვი ადრე. აი ესე. უკეთე ყაისულა. მეგობრებო, აი არ ვიცი, დაღუნა ესეც. გადაღუნა ჩვენი ბარბლესნებს ყავი და მინდა დავაყენო ესეთი განსხვავებული და გამორჩეული ფერი. შავი, ესეც მოცისფრო, მოთეთრო ფერში. საინტერესო ფერია და შავი დავაყენე. აი ესეთი. ნახოთ აბა ამაზე რას იზავს. ეს არის ეგრეთ წოდებული Muse იაპონური ბრენდის ზუსტი კოპია. ნახოთ ამ ვერსიაზე რას იზავს. არის დავსვით მაინც. უფ. არის კარგი ხარ. კარგია. აი ესეთი ურა ხარბადა აქვს აღებული. ხარბადა აქვს აღებული. დანაკარგი საჭიროა. ურა გაიდარკმა ო. არის კარგია. კარგია. ოჰოჰოჰო. ოი გაგიჟდა. დაირია. ბიჭო. ო. კიდე ერთი ბომბორა. ბომბორა ქორჭილა. აი ესეთ ყანყალაზე გადავედი ვერცხლისფერი შეფერილობით, უკანა მხარეს და წინა მხარეს ესეთი ლამაზი დიზაინი აქვს. ერთი კავი გვაქვს. საკმაოდ შორ დისტანციაზე ვისვრით, იმიტომ რომ თევზი ნაპირში აღარ დგას, დაახლოებით 20-25 მეტრის დისტანციაზე ვიჭერდით დილით. ეხლა ცოტა მზე რომ გადმოვიდა, მართალია ღრუბელი ეფარება, მაგრამ რომ მოთენდა მაინც არის. აუ! აიმე! გიო! აიმე! სერიოზულია. აუ, ამ ხელა თევზი დღეს არ დამიჭერია მე ნამდვილად. ბრავო! აუ! ვაუ! ჩოგამბატი დამჭირდება აუცილებლად. ბიჭო, რამ ხელა? ბრავო! ვაი, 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 ვაი. ეს არის რეკორდული ზომა აშკარად. ვაიმე, რა მაგარი ზომა. უი, რას აკეთებს, ნახე. რას აკეთებს? ბრავო. ო. ბრავო. ეს არის დღეს ბომბორჩიკი. აი, რა ვიცი, სასწავლოდ იბრძოდა, მაგრამ მაგარი ზომაა. მაგარი ზომა. ბიჭო, ზოგი განსაკუთრებით ჯანიანიც არის. არა, კაი ზომა. აი ესეთი. ბომბორა. ჯანზეც არის და ბომბორაც არის. არის. კიდე კარგი ზომა დაჭდა. კიდე კარგი. ბრავო. ურასო. გარსიბძვის. ოჰოჰოჰო. აჰა, პირდაპირ ამოწიეთ. კარგი ზომის ქორჭილა, კარგი ქორჭილებს. კარგი ქორჭილებს, ესეთი. მე შეგვიძლია გავუშვათ, არც ისე დიდია. კი ბატონო. ესეც ჯორია. ჯორთევსა, ოი. ჯორთევზა. ოი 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 ოი. რა სიბძვის? ჯორზეა ნაჯვარი. ვირზე. უფ. აკი შეხედე ოპერატორი მოიყარა. კარგი ზომა. უფ. უფ, ჯორთევზაა, გიო. ჩემი თევზია მოიყარა. აი ესეთი, ურა კარგი ზომა. ო, რა ყაიდერთა? ჩემი ორკია. აი. ბომბორა. მოდი. უიმე რამხელა ზვიგენია. ოი, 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 ოი. ოი. ბიჭო. ძლივს გამომყავს, გიო. რამხელა. ბრავო. ბრავო. უფ, მაგარი ზომა. ესეთი ბომბორა ქორჭილა, ჰა? ნახეთ როგორ აქვს აღებული ყავალა. გადავღოთ ერთი ფოტოც. ჰო, ეგ მიყენია კაკარს ეგეთი ტიპი. გიო, რო ჩაუშვი ბოლომდე და მე დაიწყე ამატავე. აი. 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 რა კარგი ზომა. იმენა გიჟვითაა ძმაო, ნახე რამხელა. უი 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 უი. ბრავო. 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 მოდი აქ. მეთქი. ო. ჯორდება. კარგი ნუ გამწუწე. რამხელა თევზია, ნახე რა. გაიცო, გიო. და ყანყალას ხო გეუნე, აი ბოლომდე იღებს რა, ბოლომდე აქვს აღებული. მეგობრებო, მოკლედ აი ეს ყანყალები აღმოჩნდა დღეს რაღაც განსაკუთრებული მუშა მოდელი. ბრენდული მოდელების ანალოგი კოპია არის, ჩინური ვერსია, მაგრამ ძალიან კარგად მუშაობს, აი არ ვიცი, უკმაყოფილოესი ვარ. გიორგისაც იგივე ტიპის ყანყალა უყენია, ნუ ჩემი ვერცხლისფერი შეფერილობა აქვს უკან. გიოს ოქროსფერი და მოკლედ ძალიან მაგარი ზომები ვიჭირეთ რა. ნახეთ, ესეც მაგარი შეფერილობითაა ძალიან ოქროსფერში. იჭერს ძალიან კარგად. ახლა გადავაგდოთ კიდევ 2-3 თევზის დავიჭირ და უკვე იმდენად მოსაბეზრებელია ახლა ზომების ჭერა, რომ ღამი აღარ აქვს ფაქტიურად, აი ისე კარგად ვიჭირეთ თევზი დღეს დილას. ალბათ მაქსიმუმ 2 საათი ვთევზავ, მაქსიმუმ რა და ძალიან კარგი შედეგი გვაქვს. პატარა შესვენებას გავაკეთებთ, მოვამზადებთ გემრიელად რაიმე კერძს, მივირთმევთ, დავისვენებთ და კიდევ გვინდა რომ საღამოს თევზაობაც ვითევზაოთ. სავარაუდოდ უფრო სილიკონის სატყუარებით ვითევზაობთ, იმიტომ რომ სილიკონის სატყუარებზეც მაინტერესებს ბევრი პატარაა მართალია, აი სტანდარტს რასაც ვეძახით, მაგრამ აი ეს ზომები მაინტერესებს თუ დაჯდება მოზდილ სილიკონებზე და აუცილებლად ტესტირებები უნდა ვატაროთ. დაეჭიდა დიდი ზომა. ოი. მოდი ეს შევწიოთ. ურა, კარგია. კარგი ზომა. კარგი ზომა ნამდვილად. უი, წამართვა ანკესი. ბრავო. ბრავო. ბრავო, ძალიან კაი ზომა. კარგია. კარგი. აი მეგობრებო, ნახეთ. ესეთი ყანყალა რა კარგად იჭერს, მოკლედ ესე დიდ ზომებს. შვენიერი ზომის ქორჭილა. შვენიერი. აი. მეგობრებო, მოკლედ მინდა შევაჯამო დღევანდელი დღე, დღევანდელი დილის თევზაობა. დღეს არის 15 აგვისტო. წალკის წყალსაცავზე დილიდან დავიწყეთ მყარი სატყუარებით და პრინციპში არც გადავსულვართ სხვა რბილ სატყუარებზე, სილიკონებს გულისხმობ. მინდა გაჩვენოთ რამდენიმე ის გამორჩეული ვერსია, რომელმაც დღეს გამაკვირვა, ძალიან კარგად იმუშავა. პირველ რიგში ეს არის ყანყალები, აი ესეთი იაპონური ბრენდების ჩინური კოპიები, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს და დღეს დავტესტეთ და ვნახეთ, რომ შედეგი არის უმაღლესი, რომლის ნახვაც, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ონლაინ მაღაზია NFT Fish-ზე, აი ესეთი ორი მოდელი დამრჩა ამ ეტაპზე, ორი ვერსიაც ჩავწყვიტე. იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო და დამიფასებთ ამ შრომას, ლაიქს დაუწერთ, გამოიწერთ ჩემ არხს და გააქტიურებთ ზარისღლაც, რომ ახალი ატვირთული ვიდეოები არ გამოტოვოთ. მე კიდევ ვეცდები, რომ კიდევ უფრო საინტერესო ვიდეო შემოგთავაზოთ. აღარ ვიცი ამაზე მაგარი ვიდეო რა უნდა იყოს, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი ზომის თევზები ვიჭირეთ. თუმცა იმედია, რომ კიდევ უფრო კაი თევზაობები გველოდება წინ. ყველას გისურვებთ წარმატებებს და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. აბა დროებით.